შეხედე აგე ფუტკრები წყოლიათ. სკებია. ყველა საქონელი პირველ სართულზე ყავს და მეორეზე ცხოვრობას. რა. ეს სკები ფუტკრების. ეი რა ისტრუბა რა მე წყალი? ა? ამ ხელა წყალი ტრუბა რო შემეიყვანონ, ბიჭო, ბახმაროში წყალი ექნება ნახევარ ბახმაროს ვინმე. ხელა ტრუბა კი არა, ენია, ჩიქვალათ არის რა წყალი. ა? წყალი არა ავით ამ შიგნით? ვიცი და ვიცი რა გიკეთებ. დაორთქლილი არის, მახო. წყალია შიგნით უეჭველი. ნა კარტოფილი. პირველი სულიერ გამოჩნდა იქ. აა კარტოფილი. კითხოთ ახლა ერთი ჩვენ ამას. ხო აი კარტოფილი ხო სულ ყველა? ა? გადმოვიდა გამიყოლიეთ. რო გითხრას აღარ ხულოში მიდივარ. ა? რა წახვიდე ბიჭო? ესე იგი ჩვენ მიგვინდა შუახევი, ხო? ხო, აქედან რამდენი კილომეტრია მიახლოებით ამას ეცვენი, მაგრამ ისე პირად იცი და სად მივდივარ, სადა ეგ რომელი სოფელია? ხო, გაუჩერი ახლა თან რო გადაუღო. გამარჯობათ. გამარჯობა. ასე ჩვენ შუახევში შევდივართ, ხო პირდაპირ? ხულოში. ხულო. საიდან მიხვალთ? ჩვენ ბახმაროდან მოდივართ ახლა და ესე იგი შუახევი არაა ხო ჯერ ხულო არის? ჯერ ხულოა. ხულო. მერეა შუახევი. ხო, და თუ აქეიდან წახვალ, ჯერ რაიონში გინდება გავლაო? ხო. ჯერ ხულოა. ჯერ ხულოა და რამდენი კილომეტრია აქედან ზუსტად? აქედან ხულო არის 20 კილომეტრი. 20 კილომეტრი და სულ ასე გზა არის? სულ ამაზე უკეთესი გზა. ამაზე უკეთესი გზა არის. ეს რა სოფელი არის ახლა? ეს გიგიბო, მთა გიგიბო ეს. ესე იგი ზამთარში არაა აქანე არავინ, ხო? აი, აქ ზამთარში არა. მხოლოდ ზაფხულში. ზაფხულში, ასე მაისიდან. სკებს შევხედეთ ფუტკრებს, ესე იგი მეფუტკრეობას და მესაქონლეობას ეწევთ ძირითადად. გაიხარეთ, კაი კაცი. 20 კილომეტრი ესე იგი აქედან. მე თვალში ამოგცეთ. ხო, გახვალთ ჭალები იქ ბოლოს შეხვალთ ხელმარჯვნივ არ წეხვიდეთ. ხელმარჯვნივ არა. პირდაპირ. პირდაპირ ვიაროთ სულ. გზას ხო ეტყობა მთავარ გზას? მთავარ გზას ეტყობა, მაგრამ რაფერ არ ასე მიდიხართ ჯერ მისავალ ხელმარცხენივ გიხვალთ, არც იმას წაყვეთ. ხო. მერე გახვალთ ცოტა ერთ კილომეტრს, ერთი გზა ასე მიდის შუახევი იმის ხო, მარჯვენა მხრით. ერთი მარცხენა იმ გზას წაყევით. მარცხენა მხარეს. მარცხენა მხარეს. კაი, გაიხარე. მადლობა. და ის პირდაპირ რო გზა მიდის, ის სად მიდის? ასე რომ გზა მიდის მარცხნივ სათოვლია წყალს ვძახით. გასაგები. და გავდივართ ხულოსკენ, ხომ ასე? ხულოსკენ. ხულოსკენ არა. ჩვენ გვინდა პირდაპირ. ჩვენ პირდაპირ. ჩვენ გვინდა პირდაპირ. გაიხარე. მადლობა, გაიხარე. დიდი მადლობა, რა გვარის კაცი ბრძანდები? ბერიძე. ბერიძე. გაგიმარჯოს, ბიძა მყავს ბერიძე ისე მე. გიმარჯოს. ჩვენ იმერლები ვართ. ჩვენ გურიიდან ვართ ამოსული შუახევში. გაიხარე, კაი კაცი ხარ. მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა, კარგად. 20 კილომეტრია. 20, 20. მაგი იმა რო გვითხრა, რა ქვია, დათოს ბიჭმა რო გვითხრა, იქ გასაყარია, მე მგონი. მაგა GPS-იც გვიჩვენებს რა. მარცხნივ რო წადიოდა, მერე თქო მარცხნივ არ წახვიდე, ხო, იმ შეეშალა მარცხენა და მარჯვენა დარნეული. გურული ვარო, ხო? გურული ვარო. მაგრამ ბერიძეები ბიჭო, აჭარაში სავსეა ბერიძეებით. მე ხო შუა მაშინ ა? ხევში ვარ, წასული ჩვენ ჩასასული წასული. შუა ხევში ვარ წამოსული, ხო? ეს საქონელი გვინდა და ხო ზევი ცხოვრება. ხო. ზაფხულში არიან მარტო აქ, ა? ეს ახლა ბახმაროზე დაბალია ეს ადგილი. ე, მე საქონელი სადაც შებენია. ეს ზევი ცხოვრება. ხო. რა ბიჭო, რატო იცი ადრე იყო? ქებოდნენ რა საქონლები ათბობდნენ. მახო 100-ია ახალციხეში და ასპინძაში და იმგენში და იმგენში. რატო იცი? ეგი მე მგონი არის თურქული წესწყობილება, ეგ თურქები იყვნენ ასე მოთაბარეები ხო იყვნენ მაგენი საერთოდ. ხო და მაგენი საქონელთან ერთად ცხოვრობდნენ და ის იგი აქვს შემორჩენილი კიდევ და ის თურქული ზეგავლენაა ეგ ეს ყველაფერი. აბა ჩვენ მაგაზე საქონელზე ხო იცი რა წერია მე მაგრამ ჩვენთან სვანეთშიც მასე არ იყო? ა? ხევსურეთშიც მასე არაა? ა? მთაში, მაღალ მთაში მასეა ყველგან. პირველ სართული სადგომია საქონლის და მეორე სართულზე ცხოვრობენ. მთის წერ დაწეს. მაგაზე ხო? რომ ათბობს ათბობს და სუნი არაო, ხო? სუნი რო არა, წარმოიდგინე, შენ აღარ ამალგასაჯერებელია, იქ აი შენი რა? დავყოლი, და არ გაქვს ჩემი გამო. წარმოიდგინე, ფუნის სუნი რო იქნება შენი. ჩორნა ვნახეთ, მე ეგ ჩორნა ეგ იყო შავი. დაიყო შენ? სამსუნში ვნახე. ა? გერასმის კაცო. ჩვენი ჩორნა? მერე? მე წამოვედი, ას მე მივდივარ, მე მითხარი ამის დედაც ეგ დარჩა ახლა რა იქნება.